კემპუსის პროექტის კომპეტენციათა ცენტრების ქსელის აკრუიზო ტურიზმის განვითარების მიზნებისათვის ფარგლებში გურამ მთავარტქილაძის სასწავლო უნივერსიტეტში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ევროპელი ექსპერტები პროექტში ჩართული აკადემიური პერსონალისა და სტუდენტების მუშაობის ხარისხს გაეცნენ. სამწლიანი პროექტის მიზანია შავი ზღვის რეგიონში საკრუიზო ტურიზმის განვითარება. მასში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტთან ერთად საქართველოდან სამი უმაღლესი სასწავლებელია ჩართული. პროექტის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც თვითონ პედაგოგებისთვის, ჩვენი კვალიფიკაციის ამაღლებისთვის, ასევე სტუდენტების მომზადებისთვის და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მიზანი, რასაც ეს პროექტი ისახავს, თავად ეს არის კომპეტენციათა ცენტრის შექმნა შავი ზღვის რეგიონში. და ძირითადი სამუშაო მიზანი იქნება ამ კომპეტენციათა ცენტრის. ჩვენ ვიცით, რომ უბრალოდ ტურისტი არის ძალიან ბევრი არაპროფესიონალი ადამიანი ჩართული. Да, ай ам араპროფესიონალების და სრულების მომზადება, გადამზადება და მუშაობა, უფრო კვალიფიციური მუშაობა და რაც თავარია ხარისხიანი მომსახურების მიწოდება ტურისტებისათვის. პროექტის ფარგლებში უკრაინის ქალაქ ხერსონში 5-13 სექტემბერს სტუდენტები დაკომპლექტებული ჯგუფები სამუშაო შეხვედრებს გამართავენ. We are university which is strongly focused on tourism education but also the research. So our role in this project is to help our colleagues in Georgian universities in the field of research in tourism, but also we are trying to support them in consultancy activities they are providing for tourism sector in Georgia. დღეს ერთ-ერთი ტრენინგი ჩაგვიტარეს და კლავ იგეგმება ჩვენი გადამზადება. მომზადებულები ვიქნებით, რომ ჩავიდეთ ხერსონში, უკრაინაში და ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ.